პირველი არქიტელესკოლა წარმოგიდგენთ. ვასილ მაღლაფერიძის საავტორო პროექტს. უნიკალური ადგილი, თითქმის ყველა კლიმატური ზონით. სუბტროპიკებიდან მარადიულ მყინვარებამდე. ღვინის სამშობლო. ოქროს საწმისის ქვეყანა. ხიდი აღმოსავლეთსა და დასავლეთს შორის. იმპერიების შეჯახებით გამოწვეული ქარტეხილები. როგორ ქმნიდნენ საქართველოს კუთხეები ერთიან სახელმწიფოს? გაიცანი შენი ქვეყანა. აღმოაჩინე საოცარი ადგილები. და გახსოვდეს, ეს შენი სამშობლოა. ჩვენი საქართველო. ვიწყებთ დოკუმენტური ფილმების ციკლს ჩვენი საქართველო. თხრობას დავიწყებ საქართველოს დაბადების ამბით. მოგიყვებით იმ თის შესახებ, სადაც ქართველების წარმოდგენის მიხედვით უძველეს დროს ქართლოსმა დააფუძნა ჩვენი საქართველო. ჩვენ ახლა ჯვრის მონასტერში ვიმყოფებით. ხედავ დიდებული ხედი, ცვეთი ცხოველი, მტკვარი და არაგვი ერთმანეთს ერთვის. შეიძლება ითქვას, რომ დიდებულ ხედთან ერთად ჩვენ ახლა დავცქერით ისტორიას. მაგრამ ახლა ისტორიაზე არ ვისაუბრებთ დღეს. დღეს ვისაუბრებთ მითზე საქართველოს დაბადების შესახებ, რომელიც ლეონტიმ რომელმა შემოგვინახა თავის ძალიან მნიშვნელოვან თხზულებაში. აი, ხედავთ ახლა ამ ხედს. მთა თვითონ დიდი არ არის, მაგრამ ეს არის, შეიძლება ითქვას, ყველაზე მნიშვნელოვანი მთა საქართველოში და ქართველების ცხოვრებაში. სწორედ ამ მთაზე დაიბადა საქართველო. ეს არის ქართლის მთა, ამ მთას ესე ქვია. მითი კი ესეთია. ბიბლიური ნოე, რომელიც წარღვნიდან გადარჩა და შემდეგ მისგან გამრავლდა კაცობრიობა, ამ ბიბლიურ ნოეს ჰყავდა სამი ძე. ერთ-ერთი ძე იყო იაფეთი. იაფეთს ჰყავდა შთაომავლობა. მისი შთაომავალი იყო თარგამოსი. თარგამოსი არის მამა და წინაპარი ყოველთა კავკასიელთა. და აქ ლეონტი მროველი მიანიშნებს პირდაპირ ამბობს, რომ კავკასიელები არიან ერთმანეთის ნათესავები. და ამ თარგამოს თავის მხრივ ჰყავდა ძე ქართლოსი. ეს ოსი საერთოდ რო ვიცოდეთ, ბერძნული დაბოლოებაა, ქართულად არის ქართლი. ამ ქართლს ერგო მიწა და ტერიტორია, ესე გაუნაწირეს ჰერეთიდან შავ ზღვამდეო, გვეუბნება ლეონტი მროველი. მოვიდა ქართლი, დასახლდა ამ შუა ნაწილში, ამ ქართლისა, ამ თაზე. აი, სადაც ახლა გადაფარებულია, ხედავთ, ეს იცავს არქეფაქტებს, არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილს. და ამ თავს უწოდა თავისი სახელი ქართლი და დაიწყო აქ ცხოვრება. შემოარტყა გალავანი, შემდეგ მისმა ძემ, ცხეთამ, ცხეთოსმა, აქ გააშენა ქალაქი. აი, ცხეთა სწორედ აქ დაიწყო, ცხეთამ თავისი არსებობა, ხოლო ამ ადგილას, სადაც ჩვენ ახლა ვეძახი და სვეტი ცხოველი დგას, ჯერ იყო ჭალა, შემდეგ უკვე აქ იყო სამეფო ბაღი, ჯერ კიდევ ვიდრე დინოს შემოსვლა. ქალაქი კი ცხეთა, რომელსაც ჩვენ ეს ვნობ ივეჩიოთ, არის სწორედ ამ თაზე, რომელსაც ჩვენ ესე ჩაულით ხოლმე გვერდზე და შეიძლება არც გვიფიქრია. ამ დროისათვის ქართველები ლოცულობდნენ მზეს, თვარეს და ხუთ ვარსკვლავს. და ქართლოსი საფლავი იყო მათი უპირველესი სალოცავი და ქართლოსი დაიმარხა ამ მთის წვერზე. ჩვენცეთ აღრიცხავდა მე-6 საუკუნეში ბაბილონის მეფე ნაბუქოდონოსორმა აიღო იუდეა, დაიპყრო, მიწასთან გაასწორა იერუსალიმი და ტყვეწა ასხა ებრაელები. მცირე ნაწილმა მოახერხა გაქცევა, მოაღწია ქართლამდე და მცხეთის მამასახლის თხოვა სამოსახლო ადგილი. მართლა მცხეთის მამასახლისმა დღევანდელი საგურამოს ტერიტორიაზე გამოუყო მათ საცხოვრებელი ადგილი, მაშინ ამას ეწოდებოდა ზანავი, ანუ ხერკი. აი, ხერკის ცენტრში იყო ზედაზნის ციხე, რომელიც ახლა ჩვენს პირდაპირ არის და აი აქ დასახლდნენ ეს ებრაელები და რომელთაც შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულეს საქართველოს ცხოვრების საკვანძო მომენტებში. კერძოდ, მათმა შთაომავლობა ჩამოიტანეს საქართველოში ქრისტეს კვართი და კიდევ იყო სხვა მოვლენები, რომელზეც ლეონტი მროველი მიანიშნებს, რომ ეს არის ნიშნები და მაუწყებელი
ისა, რომ საქართველოში შემოვა ქრისტიანობა, მაგრამ აქამდე ჯერ დიდი დროა გასავლელი, ჯერ უნდა გაიაროს საქართველოს ფარნავაზის ეპოქა, როდესაც ქართველები საბოლოოდ გაიაზრებენ, რომ ეს არიან ერთი ხალხი, რომ საქართველოა მათი სამშობლო და მათ უნდა აშენონ სახელმწიფო, რომელიც დაიცავს ამ სამშობლოს. ჩვენ წელთ აღრიცხავდა მესამე საუკუნეში, ქართლში ცხოვრება დუღს, ცხეთა ვითარდება და შენდება, ხელოსნები მუშაობენ და იწურება ღვინო, დადიან სავაჭრო ქარავნები, გადი გამოდიან და ამ დროს ასპარეზზე გამოდის ალექსანდრე მაკედონელი. რომელმაც დაიპყრო მთლიანად მაშინდელი მსოფლიო, დაიპყრო ქართლიც და აქ დასვა მართველად თავისი მხედართმთავარი აზონი. და უბრძანა აზონს, რომ არ შეხებოდა ქართველთა რწმენას, მზის, მთვარის და ვარსკვლავების თაყვანისებას, ოღონდ დაზიდა, რომ ასევე ქართველებს უნდა ეღიარებინათ უხილავი ღმერთი. ამით ლეონტი პირველი მიანიშნებს, რომ ეს ალექსანდრე მაკედონელია სწორედ ის, ვინც შემოიტანა საქართველოში იდეა, გაგება და ცოდნა ბიბლიური ღმერთისა. თავისთავად ეს მოასწავებდა, რომ გარკვეული დროის შემდეგ, როცა ამისთვის სულიერად იქნებოდა მომზადებული ქართლი, შემოვიდოდა საქართველოში ქრისტიანობა. მაგრამ ალექსანდრე მაკედონელი მალე გარდაიცვალა, აზონმა დაივიწყა მისი დანაბარები და იმთის წვერზე, სადაც ქართლოსი არის დასაფლავებული, მან აღმართა გაცი და გაიმი. ეს ნიშნავდა, რომ უცხოტამელები იწყებდნენ სულიერად გაბატონებას ქართლზე. გარდა ამისა, მან ქართლოსის შთაობავლებს აუგძალა იარაღის ტარება და თქვა, რომ ვისაც იარაღით ნახავდეთ, ბრძანა, რომ უნდა მოეკლათ. და ფაქტობრივად ვივიღეთ ვითარება, რომ ამ ქართლის თიდან საქართველოს ქართლს და ქართლოს შთაობავლებს დასცქეროდათ უცხოტომელი ის მიერ აგებული კერპები, გაცი და გაიმი. თვითონ ცხეთაში მართველად იჯდა უცხოტომელი აზონი, ხოლო ქართველები იქცნენ საკუთარ სამშობლოში მეორეხარისხოვან ადამიანებად, მათ იარაღის ტარების უფლებაც არ ჰქონდათ და რაც სრულიად ცხად ხდიდა, რომ ქართლოს შთაობავლებს დაემუქრათ ფიზიკური და სულიერი გადაშენების საფრთხე. ამ დროს ცხეთაში ცხოვრობდა ერთი ახალგაზრდა ფარნავაზი. აი ხა ჩვენ ამ ქალაქში ვართ სწორედ, ძველ ცხეთაში, სადაც დაახლოებით აი მაკედონელის პერიოდში აქ დაიბადა, გაიზარდა, აი ამ ქუჩებში დადიოდა ფარნავაზი. ძალიან გაბორჩეული ახალგაზრდა ყოფილა, კარგი მხედარი, ჩინებული მონადირე. ბიძამისი სამარი ყოფილა ცხეთის მამასახლის. მამა და ბიძა სწორედ ალექსანდრე მაკედონელთან ბრძოლაში დაიღუპნენ, მაგრამ აზონმა სწორედ ამ მონადირეობის გამო ძალიან დაიახლოვა ეს ფარნავაზი და ყავდა თავისთან ახლოს და როგორც ჩანს ეს პატივსაც ცემდა. თუმცა დედა ფარნავაზისა ძალიან შიშობდა და ეუბნებოდა შვილს, რომ ამ სიჩაუქეს დააჩვენებ აზონსო, მაგას ქართველები არ უყვარს და არ მოკლას, რამე არ დაგიშავოსო და სთხოვდა, რომ წავიდეთ სპარსეთში გადავეხვეწოთ. ფარნავაზი ყოყმანობდა თან, ფრთხილობდა, მაგრამ აი რაღაცა ფეხს ითრევდა და ბოლოს მაინც დათანხმდა, დედას დაყაბულდა და უკვე ტყვიან ოჯახი ემზადება, რომ წავიდეს სპარსეთში. მანამდე ფარნავაზმა ნახა სიზმარი, რომელიც მიანიშნებდა, რომ მას რაღაც განსაკუთრებული მისია ჰქონდა, თუმცა უნდა ითქვას, რომ არ მიაქცია ფარნავაზმა ამას ყურადღება და აი წასვლის წინ ერთხელაც გავიდა სანადიროდ აი ეგეთ დიღმის ველზე, სულ აქედან 2-3 კილომეტრში იწყება დიღმის ველი. იქ დაინახა ირმების ჯოგი და გაეკიდა ამ ირმებს. საერთოდ მითში, ზღაპარში ნადირობა არ არის უბრალოდ გასვლა სანადიროდ, ეს ყოველთვის მოასწოებს რაღაცა ახალი და მნიშვნელოვანი ეტაპის დასაწყის. როგორც წესი, სანადირო წასული გმირი რაღაც მნიშვნელოვანს პოულობს, აღმოაჩენს, რომელიც ახალი და ძალიან დიდი ამბის დასაბამი ხდება ხოლმე და მართლაც ამ ირმებს ზრდია და მიაწიაო ლეონტი პირველი გონება თბილისის სანახებსო. თბილის მაშინ ჩვენ თბილისს ვაუნდ ეძახდნენ აი იმ ადგილს, სადაც ყველასთვის ცნობილია და ცხელი წყლები ამოდის. საერთოდ ვიცოდეთ, რომ თბილისი არის, ნიშნავს თბილი ლისი. ანუ თბილი ლისი, ლისი კი ძველ ქართულად ნიშნავდა წყალს. აი ეს ტოპონიმის თმა რო არის, ლისი ამას ნიშნავს, წყალია უბრალოდ. და სხვა შეეს ეს სიტყვა შემოინახა სვანურმა, ლიც. სვანურად არის წყალი, ასევე ლიცლიცი ყველამ ვიცით, ეს ისევე წყალთან არის ეს დაკავშირებული და სწორედ ამ თბილისის სანახებთან, თბილისის მიდამოებში მოკლა ფარნავაზმა ეს ირემი. ამ დროს წამოვიდა ძლიერი წვიმა, თავი რო შეეფარები და კლდეს შეეფარა ამ წვიმაში, დაინახა რაღაც ამოშენებული კედელი, შეანგრია ჩუგლუგით ეს კედელი
და იპოვა დიძალი განძი. ბიტის კანონით ეს განძი მოასწავებს სულეთ მის მისიაზე, იმიტომ რომ არც აიდან არა ჩანს, არც მინიშდება, ვინ შეინახა ეს განძი, როდი შეინახა, ჯერ კიდე ქართლოსის მოსვლამდე იყო. ფაქტია, რომ ამ განძის დანიშნულება ამის მისია სულეთ ფარდავაზის გაძლიერება. ანუ ეს ამბავი მიანიშნებს, რომ ეს ამბავი დაწერილია. მოკიდა ამ განძს ხელებუნებრივია, თავის ოჯახს დაუძახა, ეს განძი შეინახეს და უკვე ნიშნავს, რომ ფარდავას შეუძლია, რომ დაიწყოს ბრძოლა. პირველი უკავშირდება ქუჯის. ქუჯი ამ დროს არის დასავლეთ საქართველოს მმართველია. ქუჯი, რაც თავისთან პატიჟებს ფარდავაზზე ეუბნება, წამოდი მე მოვაგროვებ ჯარს. ამ ფარდავაზის სახსარით და ქუჯის დიდი შემწეობით, ამ ჯარის მოგროვებით, ამ ორი ახალგაზრდის დიდი ხედრობით და დიდი გვერდჩინგობით ერთმანეთის დაამარცხეს აზონი და ფარდავაზი უკვე დაბრუნდა თავის შობლიურ ქალაქში, რომელიც მისი წინაპრების, ქართლოსის, მცხეთის მიერ იყო დაარსებული. აი ეგ დაბრუნდა მართველად, მაგრამ არა უბრალოდ მართველად, არამედ გვირგვინო სან მეფე დაიდგა გვირგვინი. ეს უკვე ნიშნავდა, რომ ქართლი გახდა სახელმწიფო და მისი მეფე იყო ფარდავაზი. საქართველოში დაიწყო სახელმწიფოებრიობის ეტაპი. ასევე ფარდავაზმა თავისი და მიათხოვა ქუჯის ცოლად და დაამტკიცა ქუჯი დასავლეთ საქართველოს ეგრისის მართველად. ქუჯიმ თავის მხრივ ააშენა ციხე გოჯი, დღეს რომელსაც მოქალაქებს ვეძახი და იქიდან მართავდა საქართველოს. ფათაშორის შემდეგ გადაცემა ჩვენ სწორედ მოქალაქეებიდან წავეყვათ და იქიდან ვისაუბრებთ იმ პერიპეტიებზე, რაც მოქალაქეებში ხდებოდა და სწორედ მოქალაქეებისა და ციხეგოჯის და მცხეთის ერთიანობა აღმოჩნდა გადამწყვეტი საქართველოს მთლიანობისა და გამარჯვებისათვის. აი სწორედ ამ ადგილას, სადაც ჯვარი აღმართული ქართლოსის საფლავზე, ფარდავაზმა გაცისა და გაიმის კერპებს შორის აღმართა არმაზის კერპი და ფარდავაზი ფეფობის დასასრულს ცხეთას და სრულიად ქართლს დასქეროდა ვეება სპილენძის კაცი, ძლევამოსილი ღვთაება, რომელსაც ტანთეცვა ოქროს ჯაჭვი, თავზე ეხურა მუზარადი, თვალებად ჰქონდა ჩასმული ძვირფასი თვლები ზურმუხტისა და ბივრილისა და ხელში ეკავა ელვარე ხმალი. და ეს იყო დასახიერება ფარველობისა, სიძლიერისა და დაცულობისა. ამით ფარდავაზიანმა შემოიღო ეროვნული რელიგია ფარდავაზიანობა, რომელიც ეფუძნებოდა ქართლოსიანთა ნათესაობას. გარდა ამისა, ფარდავაზმა განავრცო ენა ქართული, ლეონტი როველი ამბობს, და სხვა ენა აღარ იზრახებოდა ქართლში გარდა ქართულისა ენისაო. და არის კიდევ ერთი უზარმაზარი დამსახურება ფარდავაზისა, რაც ყველამ ვიცით, ეს არის ქართული დამწერლობის შემოღება და სწორედ ეს ფარდავაზის სახელს უკავშირდება და გავა დრო და სწორედ ამ დამწერლობით ჩაიწერენ შემდეგ ნინოს ცხოვრებას, რომელსაც ის თავად უამბობს. გავა კიდევ ბევრი საუკუნე, 6-7 საუკუნე დაახლოებით, და ქართლში შემოვა წმინდა ნინო, რომელიც ლოცვით დაამსხვრევს ამ არმაზის კერპს და ცხეთის და სრულიად ქართლის მოსახლეობა დაინახავს, რომ კერპი, რომელსაც ისინი საუკუნეების განმავლობაში სცემდნენ თაყვანს და ადიდებდნენ და საკუთარ ფარველად მიაჩნდათ, არაფერი არ ყოფილა სხვა თუ არა უბრალოდ ფუყე სპილენძის ნაგებობა, მაგრამ აი ამ ნაგებობაში, წარმაზის კერპშიც, იყო მარცვალი ჭეშმარიტებისა. ეს იყო ის ბიურილის თვალი, რომელიც წმინდა ნინომ კერპის დამსხვრევის შემდეგ აიღო და შეინახა. ამით ლეონტი ბროველი მიანიშნებს, და ეს არის იდეა ჩადებული, რომ თავად ფარდავაზი არის მოსამზადებელი ეტაპი და ამზადებს თვითონ ნინოს შემოსვლას. და გარკვეულად გვთავაზობს მოდელს, რომლის მიხედვითაც ქართლოსი, ქართველთა უპირველესი წინაპარი არის იგივე ფუნქციის მატარებელი, რაც არის ბიბლიური აბრაამი, ფარდავაზი არის დავითი ბიბლიური, ხოლო ნინო არის ქრისტეს შემოსვლის მაუწყებელი საქართველოში. გავიდა ხანი, მილია ძველი წელთაღრიცხვა და ქართლში ტახტზე ავიდა ადერკი. ადერკი იყო მამით ქუჯის თავმომავალი, დედით ფარდავაზის, და ამით ეს ორი შტო საბოლოოდ შეერწყა ერთმანეთს. ამ დროს ქართლში ამბავი მოვიდა ნაბუქოდონოსორისგან, დევნილ ებრაელებთან. უსაური ბავში დაიბადა იუდეაში და აღმოსავლეთიდან მოვიდნენ მოგვები მისთვის თაყვანისაცემად. გავიდა კიდე 30 წელიწადი, ისევ მოვიდა
ქართში ცხოვრებ ებრაელებთან ამბავი იუდეიდან, რომ ის ბავში, რომელსაც მოგები თაყვანს სცემდნენ, გაიზარდა და ეხლა აცხადებს, რომ ღმერთის ძე ვარ. მომძანდით, ჯულისწოდნეები ვიცახარ და ერთად გავსაჯოთ ეს ამბავიო. წავიდნენ ქართლიდან ელიოს მცხეთელი და ლონგინოს კარსტელი. კარსანი აგერ არის ორი ფეხის ნაბიჯზე სოფელი. მერე იქ ვიცით რაც მოხდა ჯვარცმა ასე შემდეგ და ელიოზმა და ლონგინოზმა ჩამოიტანეს ქრისტეს კვართი ქართლში. მათ შეეგებათ ელიოზის და როდესაც ჩაიხუტა ეს ქრისტეს კვართი და ადგილზე გარდაიცვალა. ბევრი ეცადნენ რომ ქალისთვის გამოერთვიათ ეს კვართი ხელიდან, მაგრამ ვერ მოახერხეს და ბოლოს ამ კვართთან ერთად დაკრძალეს ეს ქალბატონი. და სწორედ ამ ადგილას, აი აქ, გავა კიდევ რამდენიმე საუკუნე და აღიბართება სვეტი ცხოველი. ქართში ჩვეულებრივად გრძელდებოდა ცხოვრება. თავისი ყოველდღიურობით, ხედით და ჭირით. ადამიანები ცხოვრობდნენ, შრომობდნენ, აშენებდნენ, მტერს იგერიებდნენ, ღვინოს სურავდნენ, უყვარდათ ერთმანეთი. და თაყვანს სცემდნენ არბაზის კერპს, რომელიც ქართლის მთაზე იყო აღმართული. და ასე გაგრძელდა და ასე გრძელდებოდა, ვიდრე ქართლის 23 მეფე უძეოდ არ გარდაიცვალა. მას დარჩა ერთადერთი ასული, აბეშურა, და შეიკრიბნენ ქართლის დიდებულები და დაიწყეს ჯელობა, როგორ უნდა გაეგრძელებინა ქართლის ცხოვრება. გადაწყვიტეს ეთხოვნა სპარსთა მეფისთვის თავისი ძე მეფედ და სიძედ. მართლაც დაიწყეს მოლაპარაკებები და ძალიან საინტერესო გადაწყვეტილებამდე მივიდნენ. მეფემ გამოუშვა თავისი ვაჟი, 7 წლის მირიანი, საქართველოში მომავალ მეფედ, მაგრამ იპირობით, რომ მირიანს, სპარსთა მეფის ძეს და უკვე ქართლის მეფეს, უნდა ორი სარწმუნოება უნდა ეღიარებინა. დარჩენილიყო ცეცხლთაყვანისმცემლად და ამავე დროს უნდა თაყვანი ეცა კიდეც კერპებისათვის. ლეონ ტევრიელი ამბობს, რომ მირიანმა ფაქტობრივად დაივიწყა სპარსული ლაპარაკიცკიო, ისწავლა ქართული, შეიყვარა მთლიანად საქართველო და ფაქტობრივად მთლიანად გაქართველდაო. მაგრამ 15 წლის რომ გახდა მირიანი, გარდაიცვალა ამჯერად უკვე ბოლო ფარდავაზიანი აბეშურა, მისი მეუღლე. და ამით საქართველოში დაასრულა ფარდავაზიანთა დინასტიამ თავისი არსებობა. მირიანმა შეირთო ამის შემდეგ ნანა საბერძნეთიდან, მაგრამ ბოლო ფარდავაზიანის გარდაცვალება არ იყო მხოლოდ დინასტიის დასრულება. ეს იყო საქართველოში ღმერთების სიკვდილის ტოლფასი, იმიტომ რომ ყველა ფარდავაზიანი მეფე ამ მიწაზე და ყოფით ცხოვრებაში განასახიერებდა არმაზის კერპს და ფაქტობრივად ეს იყო ღვთაებასთან კავშირი. ყველა იყო მეფე ღვთაება. და ეხლა უკვე აი ეს იყო ფაქტობრივად დასრულება, აი ამ თუ შეიძლება ითქვას სულიერი კავშირისა მეფესთან და კერპთან. მიუხედავად იმისა, რომ მირიანი ძალიან დიდ პატივს უსვებდა არმაზის კერპს, იცავდა ყველა რიტუალს, დღესასწაულობდა, დასაკვირველია მანაც და მოსახლეობამაც შეძურათ იცოდა, რომ იგი არ იყო ფარდავაზიანი და ბუნებრივია ჩნდებოდა ძაბე რაღაც გარკვეული ტიპის კითხვები, როგორ უნდა გაგრძელებულიყო ცხოვრება. ყველა ხვდებოდა, რომ ქართლში დასრულდა ერთი დიდი ეპოქა, ეპოქა ფარდავაზიანობისა და ჰაერი დამუხტული იყო რაღაც ახალი დიდი სიახლის მოლოდინით. ჩვენი თხრობა დასასრულს მიუახლოვდა და ერთი წუთით მოვიშველიოთ წარმოსახვა ფანტაზია და გადავიდეთ მეოთხე საუკუნის ქართლში, კერძოდ ცხეთაში. აი რაც დავინახავდით, აქ რო ვიდგეთ მეოთხე საუკუნის ცხეთაში. ამ თაზე, ქართლის თაზე აღარ არიან კერპები და უკვალოდ გაქრენდა სამუდამოდ. მტკვრის მარცხენა ნაპირზე, სადაც მეფის ბაღი იყო, ეხლა დგას ხის ეკლესია სვეტი ცხოველი, პირველი ეკლესია და დედა ყველა ეკლესიისა საქართველოში. მთაზე, ცხეთის პირდაპირ, აღმართულია ჯვარი, რომელსაც მეშვიდე საუკუნეში ტაძარს დაადგამენ და იქნება ისეთივე სურათი, რასაც დღეს ჩვენ უყურებთ. ქართლოსმა თავის თავმავლებს დაუმკვიდრა მამული, ფარდავაზმა ამ მამულში შექმნა სახელმწიფოებრიობა, დაამკვიდრა ქართული ენა და შექმნა ქართული დამწერლობა, ნინომ მონათლა ქართლოსის შთამომავლები. ეს სამი პიროვნება გადასახიერებს იმ ცნობილ ტრიადას, რაც არის მამული, ენა, სარწმუნოება. ასე გვიამბობს ლეონ ტიბროველი საქართველოს დაბადების ამბავს. აქ მტკვარი ისევ ერთვის არ აქვს,
და საქართველო აგზელებს ცხოვრებას.